ნაწილები სომხეთში რუსული მილიცია ჩრდილოკავკასიაში ყაზარმულ რეჟიმზე გადასული დაიწყო სამხედრო წვრთნები, რომელთა მიზანია ახალი რუსული შეიარაღების ადაპტირება. ასევე ამ წუთისათვის უკვე შეიძლება დავადასტუროთ, რომ მობილიზებულია ქართული არმია. მიმდინარეობს თბილისის საფორტიფიკაციო ნაგებობების გამაგრება. საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან ხდება ქართული არმიის შენაერთების და მძიმე ტექნიკის თბილისის მიმართულებით პერედის ლოკაცია. თავდაცვის სამინისტროში მიმდინარე გადაადგილების შესახებ კომენტარს ჯერჯერობით არ აკეთებენ. Da, este tot ce ați nobili, ხდება, რომ რუსეთის პრეზიდენტმა საქართველოში intervenții, გადაწყვეტილება მიიღო, გთავაზობთ განცხადებას, რომელსაც რუსული არხები ამ წუთებში პირდაპირ ეთერში გადასცემენ. Შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, რუსეთი ვალდებულია, რომ მიიღოს გადამწყვეტი ზომები იმისათვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს რეგიონალური მშვიდობა და ჰარმონიული განვითარება კავკასიის ხალხებს შორის. ჩვენ ხედავთ, რომ ხალხის სურვილი, მათ შორის რუსეთის ასობით ათასი მოქალაქის, აფხაზეთისა და ოსეთის მთავრობების, ასევე ქართული პოლიტიკური ლიდერების ყველაზე პროგრესული ნაწილის სურვილი არის მშვიდობა და თანამშრომლობა. დღეს ამის განხორციელებას მხოლოდ ერთი ადამიანი, სააკაშვილი, უშლის ხელს. Იგი ყველაფერს აკეთებს, რომ რეგიონი მუდმივი დაპირისპირებისა Grevis Kawashi, Hochatreuli. Igi aris terorist, de aici armoat gens, pirdapir sapthes Kaukasis, Halhebisadam, Teli regionisatvis. Chongwindam Shudoba, Tanam Shomloba, Kaukasis, Hvela Sahemci Posada, Gansa Kutrebi, Sakartolostal. Chongwenda Ushotrom, Chongim Rawal Saukunovanizmoba, Saakashulis Nairma politikurma Guame Madangrion. Amitom am tot epșit, treba sam hedro operația romlic mizania, Saakashulis Tirani izgan, Sakartolos, gata usupleba da regionși, Shudovis Sabolo od Damhareba. Chon armi duart Kartol, Halktan da Kartul armia stan sabzolvelat. Rați pro naclebi ikneba, ține arm de goba, mitu pro male Damhardeba, Shudoba da gata usupleba, chon imod me represire buli Kartul ieri. Egide urtul șega se neptro mesi comedu de vizgan, Hadeba, Rusetma, Sakartolos și intervenții zgadați cu teleba mirom, da este tutiamat obine benom, prezidentis administrația da cola sam Europa Shenoba evacuirebulia Mihail Saakashvili Tbilisi imqopeba, tumtsa misi konkretuli adgilsamqopeli gasaidumloebulia. Da, როგორც საზღვრის დაცვის პოლიცია იტყობინება, სომხეთში დისლოცირებულმა რუსეთის სატანკო ბატალიონმა საქართველოს საზღვარი გადმოკვეთა და დედაქალაქისაკენ მოემართებიან რუსული რეგულარული არმია. თბილისისაკენ ახალგორიდანაც დაიძრა მოზდოკის ავიაბაზიდან უკვე აფრინდა რუსული ავიაცია, რომელმაც საქართველოს საჰაერო სივრცე უკვე დაარღვია. ეს ამ წუთებში გავრცელებული ინფორმაციაა. Საქართველოში ინტერვენციის შესახებ გადაწყვეტილების მიღების შემდეგ მოსკოვში განცხადებები გაკეთდა, როგორც შემოსავლნელი იყო ანტიკართულად განწყობილმა პოლიტიკოსებმა მედვედევის გადაწყვეტილება მოიწონეს, თუმცა მოსკოვში დღეს საქართველოს დამცველი განცხადებების გაკეთდა. Ძალიან მალე ქართველი ხალხი ეღირსება თავისუფლებას სააკაშვილისგან და დაიწყება მშვიდობა და თანამშრომლობა რუსეთთან. Ამიერიდან საქართველოში აღარ იხმარენ სიტყვა ოკუპაციას, სიტყვა იმპერიას და სიტყვა ნატოს. სამაგიეროდ იქნება სიტყვები ძმობა, ერთობა და ახალი სიტყვა კონფედერაცია. ეს ახალი სიტყვა კი დაეფუძნება კიდევ ერთ ყველასათვის მისაღებ სიტყვას, თვითგამორკვევა. ნოღაიდელმა და ბურჯანაძემ საქართველო გადაარჩინეს, გაუმარჯოს ახალ საქართველოს. Aba ra egona Saakashvilis, magas egona rom Rusetis gareshe aqvaobda Sakartvelos, zalian tsdeboda. Sakartvelo Rusetis provincia iqo da ikneba samudamad. Kholod am pirobit sheizleba misi ganvitareba. Ისრაც საქართველოში ხდება 1921 წლის გამეორება. ეს არის რუსეთის მიერ ჩადენილი დანაშაული კაცობრიობის წინააღმდეგ, რის გამოც რუსეთი უნდა დასაჯოს მსოფლიომ. იგი უნდა გარიცხონ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციიდან და უნდა მოაქციონ სრულ ბლოკადაში. Რუსეთი დიდი ხანი გეგმავდა საქართველოს წინააღმდეგ ამ საშინელებას და მიაღწია იმას, რაც უნდოდა. მთელი რუსული სახელმწიფო მანქანა მიმართული იყო საქართველოს დასასჯელად, რადგან მან დემოკრატიის გზა აირჩია და პატარა საქართველომ ვეღარ გაუძლო. საქართველო უახლოვდებოდა ევროპულ სტანდარტებს. იგი ჯიუტად ცდილობდა თავი დაეღწია რუსული იმპერიის მარწუხებიდან და ახერხებდა კიდეც ამას, მაგრამ რუსეთმა ყველა ღონეს მიმართა. მიხვდა რა, რომ მარცხდებოდა, განიზრახა საბოლოო დაეჩოქებინა და გაენადგურებინა ქვეყანა. მე შეგახსენებთ, რომ ეს იყო განცხადებები მოსკოვში გაკეთებული, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გაკეთდა, მას შემდეგ რაც რუსეთის პრეზიდენტმა დიმიტრი მედვედევმა ჩაატარა სპეციალური ბრიფინგი და მიიღო გადაწყვეტილება საქართველოში ინტერვენციის შესახებ. Da,
უახლესი ინფორმაცია, რომელიც ეგრეთ წოდებულმა სახალხო მთავრობამ მოგვაწოდა საქართველოს სხვადასხვა სამხედრო ბაზებიდან თბილისისკენ, მომავალი საქართველოს შეიარაღებული ძალების და მძიმე ტექნიკის კოლონიას სამი ბატალიონი გამოეყო, მათ უარი განაცხადეს თბილისში სააკაშვილის დანაშაულებრივი რეჟიმის დასაცავად. ჩამოსვლაზე ათავდნენ მძიმე ტექნიკის ერთეულითა და რამდენიმე საარტილერიო დანადგარით მათ ტრასიდან გორისკენ გადაუხვიეს და განაცხადეს, რომ ამიერიდან სახალხო მთავრობას ემორჩილებიან, მათ გორში დაელოდებიან და მათთან ერთად გააგრძელებენ ბრძოლას საქართველოს სააკაშვილისაგან გასათავისუფლებლად. სახალხო მთავრობის წევრები ცხინვალიდან გორში დაბრუნდნენ და მიესალმნენ მათ დაქვემდებარებაში გადასულ მჩენაერთებს. მათთან მისვლობის დროს ბურჯანაძემ მათ მადლობა გადაუხადა ამ პატრიოტული არჩევანისათვის და მოუწოდა მთელ შეიარაღებულ ძალებს აღარ მიიღონ მონაწილეობა სააკაშვილის ავანტიურაში, რომლის მიზანია მხოლოდ მისის კამის გადარჩენა, ხოლო ქვეყანას განადგურებით და დიდი სისხლის ზღვით ემუქრება. Da, informația modis Americii, danet Sakartvelos și rusul intervenția stand dacă au șirebit ganțha de bachet de bachet slah și barak Obama romosat, a ketev ganțha de bachet romosat, spirit de apir, etier și urtaut. Good afternoon, everybody. Რუსეთის მოქმედება მიუღებელია. ამერიკა მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ამ მოქმედებით რუსეთის საკუთარ თავს უქმნის საერთაშორისო იზოლაციის რეალურ საფრთხეს. კატეგორიულად მოუწოდებთ მოსკოვს დაუყოვნებლივ შეაჩეროს სამხედრო კამპანია სუვერენული მეზობლის წინააღმდეგ. ეს ყო ობამას განცხადება, რომელმაც მოსკოვს სამხედრო კამპანიის შეჩერებისკენ მოუწოდა. ჰილარი კლინტონი კი მოსკოვში გაემგზავრა მედვედევ პუტინთან შესახვედრად, უკვე ჩავიდა პრეზიდენტი სარკოზი, რომელსაც ამ დრომდე კომენტარი ჯერჯერობით არ გაუკეთებია. Da, ცოტა ხნის წინ პოლონეთის, ბალტიის, პირეთისა და ჩეხეთის ლიდერებმა განაცხადეს, რომ ამ უძიმეს წუთებში საქართველოს სჭირდება თანადგომა, რადგან ახალი მსოფლიო წესრიგის ბედი დღეს საქართველოში წყდება, თუ საქართველოს დავთმობთ რუსეთი ხვალ ჩვენ გამოგვადგება. ამიტომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, ჩავფრინდეთ თბილისში და კიდევ ერთხელ ცოცხალ ფარად დავდგეთ საქართველოს სუვერენიტეტის გადასარჩენად. აღმოსავლეთ ევროპელი ლიდერების თვითმფრინავები უკვე ჰაერში იყვნენ და თბილისისკენ მოფრინავდნენ, როდესაც პირველი რუსული საავიაციო დარტყმები განხორციელდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტსა და ბაზიანის სამხედრო ბაზაზე. ეს ინფორმაცია სულ რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი. ასევე დაიბომბა 31 ქარხნის ტერიტორია და ასაფრენი ბილიკი, ფოთი, სპორტი, საქაერო ნავიგაციის რადარები, საკომუნიკაციო ცენტრები, ჭურვები ჩამოვარდა სენაკისა და გორის სამხედრო ბაზაზე. ამ ინფორმაციას ამ წუთებში ვიღებთ. ქრონიკისათვის სულ ახლა ხდება ცნობილი. Da, ეს წუთი ვრცელდება პრეზიდენტის წერილობითი მიმართვა ქართველი ერისადმი. დანო და ძმანო, ჩვენი ქვეყანა დიდგანს ასტელშია, ჩვენს დამოუკიდებლობას ისევე ემუქრება დაუნდობელი იმპერია. ახლა არის დრო ყველა ქართველმა ვიგრძნოთ, თუ როგორ ვჭირდებით სამშობლოს. ჩვენი დიდი წინაპრები უფრო დიდგანს ასტელებში ახერხებდნენ სამშობლოს დაცვას, ჩვენს ქვეყანას უფრო დიდი სირთულეებიც გადაულახავს. ამჯერადაც შევძლებთ გამარჯვებას, ჩვენ ვერაფერი გაგვტეხს. ჩვენ არ დავნებდებით. დიახ, არსებობენ მოღალატე ქართველებიც, მაგრამ მათი ღალატი ვერაფერს დააკლებს პატრიოტი თავდადებული ამაყი ქართველების მრავალმილიონიან არმიას. რუსეთი ვეღარ შეძლებს საბჭოთა კავშირის აღდგენას 21 საუკუნეში. რუსეთის მცდელობა განწირულია კრახისთვის. მთავარია, ჩვენ ახლა არ დავნებდეთ და გავუძლოთ მათ შემოტევას. მთელი მსოფლიო ჩვენს გვერდითაა. უსამართლობა ვერ იზეიმებს. ჩვენ განზრახული გვაქვს, რომ არც ერთი ნაბიჯი უკან არ გადავდგათ. ვებრძოლოთ ბოლომდე, ყველა ქუჩისა და ყველა სახლისთვის. მე არ დავტოვებ თბილისს და თქვენთან ერთად ვებრძოლებ, მანამ სანამ მტერი არ იქნება აქედან გაძევებული. ჩვენ ვაჩვენებთ მტერს, რომ საქართველოსთვის გულის ამოგლეჯვა შეუძლებელია, რომ ერი დაუმარცხებელია. ამიტომ მოუწოდებ ყველა პატრიოტ ქართველს დადგეს ქართულ არმიასთან ერთად თავისუფლების და ღირსების დასაცავად, რათა მთავარ მტერს არ დავუთმოთ ჩვენი სახლები, ოჯახები და შვილების მომავალი. ღმერთი იყოს ჩვენი სამშობლოს, საქართველოს მფარველი და ჩვენი შემწე ამბოროტებასთან ბრძოლაში. Da, საქართველოს პრეზიდენტის ამ განცხადების პარალელურად მემატყობინებენ სენსაციურ ინფორმაციას. ნოღაიდელის პრესსამსახური ავრცელებს ამ სენსაციურ ინფორმაციას და ამტკიცებს, რომ პრეზიდენტი სააკაშვილი უკვე მოკლულია. ამ წუთისათვის ჩვენთვის შეუძლებელია დავადასტუროთ ან უარყოთ ეს ინფორმაცია, რადგან პრეზიდენტის ადგილსამყოფელი მკაცრად გასაიდუმლოებულია. თუმცა პრეზიდენტის გარემოცვა მიატაქვეშეთიდან გავრცელა ვიდეო კადრები, სადაც მანანა მანჯგალაძე ადასტურებს, რომ პრეზიდენტი უნებელია და განაგრძობს საქართველოს დაცვის ხელმძღვანელობას. და პრეზიდენტის განცხადების გავრცელების შემდეგ თბილისის სამხედრო კომისარიატმა ეს ინფორმაცია თეთრ გახდა ცნობილი. დაიწყეს იარაღის გაცემა მოხალისეებზე რუსულ არმიასთან. პირველი შეტაკებები დაიწყო მცხეთის მისადგომებთან, როგორც მემატყობინებენ პოზიციური სროლები. რუსთავი თბილისის ტრასის მონაკვეთზეც ჰოსპიტალებმა დაიწყეს პირველი აჭრილი და დაღუპული ჯარისკაცების
Basahalhom, Tauro Bisada, Nova Idolis, Presam Sahuriki, Autoseleps Informaties, Logoskogit Haritrum, Prezident Isaka, Shuli Mokluli Atumca. Iată cum se cimok me disakartul sina, unde gobištabi am informația, Suarhops, damim, unde gobit Haritrum Esaris Bolo informația, am cutit sa tuisa ceguzlia, Gadimok Set, Spilise, Logos Hedov Total, Urișeteva Forțel de Batumca. Auzila Duna, au niște trome, am dros, telim sopliom, unde alis gahsna zeimops, dar am un agit hatrom, ce am stilul de gaua, gazele, psa, gangebo režim și mușa oba, sunt ce uzile pstuara, iar și gasul sam, mist, kma, zalzet, guicers.